25 დეკემბერს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა მღვდელმთავარ სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხსენების დღეს აღნიშნავს. Ამავე დროს არის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის აღსაყდრების 36 წლის იუბილე. Ამ მნიშვნელოვან თარიღებთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა წმინდა სინოდის წევრ მღვდელმთავრებთან ერთად ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. Მსახურების დასრულების შემდეგ საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტმა დანიელმა წმინდა სინოდის სახელით უწმინდესა და უნეტარეს პატრიარქს საიუბილეო თარიღი მიულოცა. Საქართველოს პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს და დალოცა სრულიად საქართველო. Სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმიდისათა თქვენო უწმინდესობა ყოლად სამღდელონო მეუფენო მამანო დედანო ძმანო და დანო დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს მისი უწმინდესობის აღსაყდრების 36 წლის თავს დიდება და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის და იმისთვის რომ მოულინა საქართველოს ეკლესიას მისი უწმინდესობა პირველივე დღიდან გამორჩეული იყო მისი საპატრიარქო მოღვაწეობა უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ღვთის განგებით კურთხევის დღე დაემთხვა დიდი მღვდელმთავრის საკვირველთ მოქმედის სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხსენებას რომელიც ილია თესბიტელთან ერთად გახდა მისი უწმინდესობის მფარველი ასე ინება ყოვლადწმინდა სამებამ რომ როგორც ძველი აღთქმის დიდი წმინდანი ასევე ახალი აღთქმის დიდი წმინდანი შემწენი ყოფილიყვნენ მის ძიმე დიდ საშვილიშვილო საქმის აღსრულებაში და მართლაც ჩვენ ხედავთ მისი უწინდესობის ცხოვრებაში რომ ვითარცა სპირიდონ ტრიმიფუნტელმა თავისი სასწაულებით ადიდა სამება ყოვლადწმინდა სამება და შემუსრა კერპები ასევე მისი უწინდესობის მოღვაწეობაში შეიმუსრა კერპები და აღორძინდა ყოვლადწმინდა სამების დიდების მეტყველება საქართველოში. დამთხევა კიდე არის ის, რომ 25 დეკემბრიდან დღე იმატებს. ეს იყო სიმბოლო იმისა, რომ როგორც ბიბლიაში წერია, ღამე დასრულდა და დღე მოგვიახლა. დიახ, ეს იყო დიდი სიმბოლო იმისა, რომ იწყება ახალი დღე, იწყება იმ მართლაც ღამეში მზის გამოჩენა და ჩვენ ვიხილეთ მზიანი ღამე, რომელიც იყო ჩვენთვის გზის მანათობელი, იმედის მომცემი და გამამხნევებელი და ერთი რამ შეიძლება ითქვას, ის იმედები, რომელიც 25 დეკემბერს 1977 წელს ქონდა ქართველებს, მას ქონდა რაღაც საოცარი მოლოდინი, ძალიან დიდი მოლოდინი, წარმოუდგენელი იმედები სამყარებდნენ ამ მოვლენაზე, ახალი პატრიარქის კურთხევაზე. ისინი ვინც იცნობდნენ და მინდა გითხრათ, ისინი ვინც არ იცნობდნენ, მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ასე საშუალება იმისა, რომ ხალხს ცოდნოდა რა ხდება ეკლესიაში და აი რაღაც ნაწილმა მაინც იცოდა ეს ჩვენი საზოგადოების ყველაზე აქტიურმა ნაწილმა იცოდა, მაგრამ უმრავლესობამ არ იცოდა და მიუხედავად ამისა იყო საოცარი მოლოდინი იმისა, რომ მოხდება რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი, დაიწყება დიდი და მნიშვნელოვანი ეტაპი საქართველოს ისტორიაში და პირდაპირ შეიძლება ითქვას, დაიწყება საქართველოს განთავისუფლება.
პროცესი განთავისუფლებისა. მართლაც ასე მოხდა. დაიწყო დიდი ეროვნული მოძრაობა, რომლის სულიერი, სულის ჩამდგმელი შეიძლება ითქვას, ბრძანდებოდა და დღემდე ბრძანდება მისი უწმინდესობა. და ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ისტორია, ალბათ ეს არის ყველაზე ესეთი გამოკვეთილად, რო ითქვას, ერთი ასეთი მახასიათებელი, ეს არის ბრძოლა თავისუფლებისათვის. ოღონდ ერთმანეთს ენაცვლებოდნენ სხვადასხვა დროს, თავისუფლების დაკარგვის, დამოუკიდებლობის დაკარგვის დროს, ბრძოლა დამოუკიდებლობის აღდგენისათვის და თავისუფლების აღდგენის პირობებში, დამოუკიდებელი სახელმწიფოს პირობებში ბრძოლა შენარჩუნებისათვის, რომელიც არანაკლებ რთული იყო, თუ მეტად არა ზოგჯერ. და აი ამ პირველ ეტაპს, რომელსაც მისმა უწმინესობამ 13 წელი, აი ამ პირველი ეტაპის პერიოდის, მან ორივე ეტაპში ცხოვრობს მისი უწმინესობა. მან იცხოვრა დამოუკიდებლობა დაკარგულ საქართველოში, მაშინ მობრძანდა და ყველაფერი გააკეთა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა დაებრუნებინა. და ერთი რამ მინდა გავიხსენო, რომ აი სწორედ ილია, წმინდა ილია მართალი იყო ის დიდი ჩვენი წინაპარი, ერის დიდი მამა, რომელმაც დამოუკიდებლობა დაკარგულ საქართველოს თავისი თვითყოფადობა შეუნარჩუნა, გაუცოცხლა, განუმტკიცა, რაც იყო საფუძველი ეროვნული მოძრაობისა, რომელიც შემდეგ არ დამცხრალა მეოცე საუკუნეში და მიაღწია აი ამ შედეგს, რასაც მიაღწია, წარმატებას, დაგვირგვინდა წარმატებით. და აი ამიტომ ხშირად მისი უწმინდესობის მოღვაწეობას ჩვენი ინტელექტუალური ელიტის საუკეთესო წარმომადგენლები ადარებენ ილია მართლის, წმინდა ილია მართლის მსახურებას. და მე მინდა ერთი პატარა ადგილი წავიკითხო, ერთ-ერთი ჩვენი ერის წარჩინებული მოაზროვნის ბატონი თამას ყვაჭანტირაძის ინტერვიუდან, რომელიც მან 2008 წელს მისცა, როდესაც მას კითხეს, რას გულისხმობთ იმაში, რომ ილია მეორე არ არის მხოლოდ ილია მეორე, იგი ასევე არის მეორე ილია. და მან გააკეთა ასეთი განმარტება, რომ ძალიან ძნელია დაინახო შენი თანამედროვე, ძალიან ძნელია სწორად შეაფასო, არა თუ თანამედროვე, ზოგჯერ დროში დაცილებულ პიროვნებას, დიდ პიროვნებასაც ბოლომდე სწორად ვერ ვაფასებთ, ადეკვატურად ვერ ვაფასებთ. არა თუ ილია მეორე, წმინდა ილია მართალიც კი თავის სიცოცხლეში და დღემდეც კი ზოგჯერ არ არის სწორად შეფასებულიო, ამბობს ბატონი თამაზი. და მინდა ეს ამონარიდი წაგიკითხოთ. კერპად ქცევა ცხადია არაფრის შეიძლება, გაკერპება დიდი ქრისტიანული ცოდვაა, მაგრამ წმინდანს რომ თავისი მიუწყა და მისი ღირსებები მარადიულად წარმოაჩინო, ეს ყველას ვალია. ილია იგულისხმება ამ შემთხვევაში, წმინდა ილია მართალზეა ჯერ ლაპარაკი. ილია, თუ ჩვენ ცნობიერებაში გაუიგივდება საქართველოს, ეს ჩვენ სულიერებას მხოლოდ წაადგება. ასევე სრულად არის გასააზრებელი, რაც გააკეთა პატრიარქმა საქართველოსთვის. ხორციელი ადამიანის მიმართ, რომელსაც ხვდები, რომელიც გლოცავს, რომელსაც ხელზე ემთხვევი, დამოკიდებულებაც ცოტა არ იყოს, ყოფითი გვაქვს. დრო სჭირდება, დრო და ცოტა მეტი გულისხმიერება იმის გააზრებას, რომ ილია მეორე ქართველობისათვის მეორე ილიაა. ამ აზრმა უნდა მოიაროს მთელი საქართველო. მე მხოლოდ ბევრის სათქმელი გავიმეორე და ამ ფრაზაზე არავითარი პრეტენზია და მონოპოლია არც მე და ალბათ არც მის პირველ ამომთქმელს არ გვაქვს. პირველი ამომთქმელი მან იგულისხმა ინტერვიუში ახსენებს, რომ 5 წლით ადრე ეს სიტყვები უთქვა სტარიელ ჭანტურიას. და ესე იგი ის ამბობს, რომ ამას იმეორებს ბევრი ადამიანი ჩვენ გამოვთქვით.
თავარია საქართველოს გაუჯდეს ძვალ რბილში ის რწმენა, რომ ილია მეორე ილია. აი ეს რწმენა ჭირდება საქართველოს და როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ გამოვთქვა ჩვენი სიყვარული, გამოვთქვა ჩვენი მადლიერება, თქვენი უწმინდესობა, ეს არ არის გამომდინარე თქვენი ხორმა და დიდების სურვილიდან, არამედ ეს არის გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ამით ვგრძნობთ ღვთის წყალობას ქართველებზე, ვწმუნდებით, რომ საქართველო არ არის მიტოვებული, რომ საქართველოს აძლევს ხუფალი დიდ ძალას, ილია, თქვენ იცით, სიტყვა ილია ნიშნავს ძალა ღვთისა, ორჯერ არის აქ ღმერთი ნახსენები, ილი და ელოჰიმ, იეშუა. აი ეს საოცარი ფაქტი მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოს მიუხედავად არსებული რთული პერიოდისა, რომელსაც ჰქვია გარდამავალი პერიოდი დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რაც მეტად რთულია და წინააღმდეგობრივია, არ აქვს საფუძველი იმისათვის, რომ გული გაიტეხოს, არ აქვს საფუძველი იმისათვის, რომ ფარხმალი დაყაროს, არამედ სწორედ წმენაში განმტკიცებულმა უნდა გააგრძელოს თავისი გზა ღვთისაკენ, საქართველოს მშვიდობისა და მთლიანობისაკენ. თქვენო უწმინდესობა, კიდევ ერთხელ მიიღეთ ჩვენი შვილებრივი სიყვარული, ჩვენი უძლური გამოხატვა თაყვანისცემისა და მოგცეს ღმერთმა ძალა, რომ საქმით გამოვხატოთ თქვენი სიყვარული, თქვენი თანადგომა, რადგანაც თქვენი სიყვარული და თანადგომა ეს საქართველოს გამარჯვებაა. იცოცხლეთ და იდღეგრძელეთ ჩვენო საყვარელო სულიერო მამა, მრავალსა წელსა მრავალჯამია. ქრისტეს მიერ საყვარელო ძმანო და დანო, მადლობთ უპალს მისი დიდი წყალობისათვის, გადაგმადლობთ თქვენი სიყვარულისათვის. ჩვენ დღეს მოვედით, რომ მადლობა შევწეროთ უფალს. აი ამ 36 წლის მანძილზე მე ვგრძნობდი ერთ რამეს: ღმერთი არადროს არ ტოვებდა საქართველოს, ღმერთს როგორც პატარა ბავშვისთვის მოკიდებული ჰქონდა ხელი, ჩემი და მატარებდა აი ამ განსაცდელებში და გამოვყავდი ამ განსაცდელებიდან, მეც და ჩვენი ეკლესიაც და ჩვენი ქვეყანაც. დიდება და მადლობა უფალს ყველაფრისათვის. ჩვენ ძალიან ხშირად ვამბობთ, რომ გაკეთდა ეს, ის, აშე და ტაძრები. მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსოვოთ, რომ უფალი მეფობს, უფალი აკეთებს ყველაფერს. აი თუნდაც ეს წმინდა ტაძარი აშენდა იმ დროს, როცა ყველაზე მეტად უჭირდა საქართველოს. ასე რომ ჩვენ სასიკადულო არაფერი გვაქვს, ჩვენ მხოლოდ მადლობთ უფალს. დაუსვილი იყავი თქვენ და საქართველო, ამინ. ჩვენთან არც ღმერთი. დღეს დასავლოცად ჩვენთან მობრძანებული არიან ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის ინტელექტუალური კლუბის წიგნი მეგობრების კონკურსის მონაწილე სკოლები. ესენი არიან: ქალაქ თბილისის ნომერი 1 ექსპერიმენტული სკოლა და საჯარო სკოლები 23, 120, 64, 128, 140, 161, 161 და რუსთავის
ნომერი მე-11 საჯარო სკოლა. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. დაოცვილი იყოვით თქვენ და საქართველო, ნურაფრისა ნუშეგეშინდებათ. ეს პატარა განსაცდელები გაივლის და საქართველო დადგება მშვიდობის გზაზე და ბედნიერი ვიქნებით ყველანი. ჩვენთან არს ღმერთი.